Ether Sakartvelos ert-ert mnishnovani saexporto produktze saubrit. Ganvaktsobt rogorc aunishnet meori adgilzia peroshenodnobebi, peroshenodnobebis eksportidan sakartvelom ianuar-septembrshi tsina tseltan shedarebit 62%-it meti shemosavali miigo da am shemosavalma 226 million dollars gadaajarba. Tumtsa, rogorc mtsarmoebleve amboben, mdgomareoba rusats-ukrainis omis datsqebidan rtulia zapulshi vitareba shedarebit gaumjobesda, tumtsa situatsia isev krizismas shetsvala. Am mdgomareoba akhla sektorshi da ramolodinebi aqvt peroshenodnobebis mtsarmoebles, am temaze stumartan ertad visaubreb, chveni stumaria peroshenodnobta asotsiatsiis khelmsvaneli Nugzar Kevlishvili, mogesalmebit baton Nugzar da madloba stumrobistvis. Mogesalmebit, mogesalmebit chvens tsteli magura. Baton Nugzar, polo natselit, rogorc tkuenze gadmovedit da rogorc tkuen tsargadginet magit mida rom davitsqo gartulebuli iqo situatsia omis datsqebidan, Ruset-Ukrainis omis datsqebidan zapulshi tkuenve ambobdit rom shedarebit sektor 60-tkvis sashualeba mietsa, tuntsa ekhla ukve isev saubroben krizisshi shesvlaze da dabrunebaze. Ram mdgomareobashia sektori, ekhla zogadat rom imovikhilot am droistvis da ram gamoitsvia am krizisshi shebruneba. Ესე იგი 22 წლის მარტიდან მოყოლებული ფასის ვარდნა იყო ფეროშენადნობებზე მთელ მსოფლიოში. ამა წლის მაისი-ივნისის თვიდან ფასი ზემოთ წავიდა ამოისუნთქეს შედარებით ჩვენმა მეწარმეებმა ამ ბიზნესში მოღვაწე ქარხნებმა, მაგრამ ესე იგი ფასის რო განმარტო, ესე იგი ფასი სადღაც $350-ით გაიზარდა ფეროშენადნობებზე ზაფხულში, ეს დაახლოებით 2 თვე ნახევარ 3 თვეს გასტანა და ესე იგი სექტემბრიდან ისევ დაიწყო ვარდნა. Ნუ ამ პერიოდში გაიზარდა რასაკვირველია წარმოება, გაიზარდა ექსპორტი, მაგრამ ეხლა უკვე ისევ ერთი თვეა, თვეზე მეტია, დაიწყო ფეროშენადნობებზე ფასების ვარდნა და ეს სადავდე ჩამოვიდა ხო? ფასი წარმოიდგინე, ესე იგი $1000-ში 60 მეტრიკულ 1 მეტრიკულ ტონაზე ფასი. რაც ეხლა აი რომ შევადაროთ 2022 წლის მარტში 1 მეტრიკულ ტონაზე ფასი იყო $2500 და ეხლა არის $1000. $1500-იანი ვარდნა წარმოუდგენელია. Situația ამძიმებს ისიც რომ შემოდგომაზე ამ თვის პერიოდში, აი რამ გამოიწვია ვთქვათ საფხულის პერიოდში რატო იყო შედარებით უკეთესი სიტუაცია, გარდა იმისა რომ ფასმა მოიმატა ელექტროენერგიაზე საქართველოში ფასი დაბალია გაზაფხულის ზაფხულის პერიოდში, წყალუხობის პერიოდში ყველამ ვიცით და ამან თვითღირებულების შემცირება გამოიწვია, ფასმა მოიმატა და ყველამ, ნუ ყველამ არა, მაგრამ უმეტესობა მოპირება განახლა ბაზარზე. ეხლა შემოდგომაზე ამ წელს პერიოდში სამწუხაროდ ელექტროენერგიაზე ფასები მატულობს. ჩვენ დარგისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ელექტროენერგიის ფასები, ესე იგი თვითღირებულებას რაღაც საშუალოდ 35%-ი უჭირავს ელექტროენერგიას და ყველაზე, ესე იგი, მანგანუმის კონცენტრატთან ერთად ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი აქვს ელექტროენერგიაში. ანუ ამა რა გავლენა შეიძლება მოხდინოს ახლა აი ამ კომპონენტის გარდაიერება? წარმოიდგინეთ, ესე იგი, თვითღირებულების ფასი გაიზრდება, ესე იგი, პროდუქციაზე ფასი იკლებს და ნუ მე ჭუბი მეპარება რომ ახლა შეიძლება გააჩერონ წარმოება? დიახ, ბევრს გაჩერებული აქვს, ბევრს არც დაუწყანო ზაფხულის პერიოდსაც არენდნენ და ნუ ესეც აღმოჩნდა და ვინც რამოდენიმე ქარხანა ვინც დაიწყო მუშაობა შეიძლება შეწყვიტოს ისე. თუმცა აი ყველა იბძვის, ყველა არავის არ უნდა რომ თქვა ამ ბიზნესს თავი გაანებონ. ეს ერთ-ერთი წამყვანია ჩვენს ქვეყანაში, იცით, ვალდებულებებია, კრედიტებია და ნუ ძალიან რთულ მდგომარეობაში არიან ის ბიზნესმენები, ვინც მოღვაწეობენ ამ სფეროში. აი ხა ასოციაციის ფარგლებში ალბათ მუდმივად საუბრობთ და ეძებთ გამოსავალს. აი რა შეხედავთ თქვათ გამოსავალს, რომ ის საწარმოები მაინც რომლებიც მუშაობენ და ზაფხულში ამუშავდნენ არ გაჩერდნენ? აი რა უნდა გაკეთდეს? ელექტროენერგიის ფასი უნდა შეიცვალოს თქვენთვის თუ სხვა ბიჯებზე მუშაობთ თუ რას ფიქრობთ, რომ რაღაც კონკრეტული ქმედებები, ნაბიჯები გადაიდგას, რომ ის მწარმოებლები მაინც დარჩნენ ბაზარზე და განაგრძონ მუშაობა?
ეს საკმაოდ რთულია ჩვენ გარე ფაქტორებზე ვართ 100%-ით დამოკიდებულები. Ну, პირველ რიგში უნდა დაასტაბილურდეს ევროპაში პოლიტიკური ვითარება, ну, ეს ყველაფერი რასაკვირველი დამოკიდებულია რუსეთ-უკრაინის ომზე. Თუ თქვათ გაჩნდა ის სტაბილიზაციის პერსპექტივა, ან შეჩერდა, ან ისმადლეთ გადაწყდა ეს problema იმ წუთში მოხდება მეტალზე ფასის ზრდა, მეტალზე მოთხოვნის ზრდა, მეტალზე ფასის ზრდა და შესაბამისად ჯაჭურად გამოიწვევს ეს ფეროშენადნობებზე ფასის ზრდას და უკვე ჩვენი დარგი ამოისუნთქავს. Ანუ მხოლოდ გარე ფაქტორებია, ეს შიდა ფაქტორები, თქო, შიგნით არაფრის გაკეთება არ არის შესაძლებელი, ან არ ფიქრობთ? Ცით რა, აი მე კონკრეტული ნაბიჯია გადასადგმელი. Ну, თქვათ, უცნაურობა რა შეიძლება, ესე იგი, ჩვენ ამ დარგში მოღვაწე ბიზნესმენები, ანუ შეჩვეულები ვართ პერიოდს, როდესაც ფასი აღმასვლას არ და აღმასვლას. Ну, ამას ჩვენ არ უშინდებოდით. Უბრალოდ ასეთი გრძელვადია იმ დაღარ მაგრეზის მოლოდინი არავის არ ქონდა. Პლუს ასეთი კლებაც არ ყოფილა 1500 დოლარი. Არა, ესეთი არის წარმოუდგენელია და აქ ხა რა ფაქტორებია? Ანუ როდესაც ფასი იკლებდა პროდუქციაზე, ფენაშენადნობზე, ავტომატურად მას მოყვებოდა მანგანუმის კონცენტრატზე ფასი დაბლა. Თუ მაღლა მიდიოდა, შესაბამისად მე ეწევდა ხოლმე და ამ პერიოდში ზუსტად, ну, ჩვენთვისაც შეღავათი იყო. Ეხლა აბსოლუტურად ყველაფრის ფასი დარჩა იგივე ნიშნულზე, რაც იყო კრიზისამდე. თქვენი დაეცა. პირიქით, ბევრი რაღაცას გაიზარდა და ჩვენი დაეცა. ეს ასეთი რამე არ ყოფილა, არასდროს არ ყოფილა. Ერთადერთი რაც არ ვთქვა იგივე ზაფხულის პერიოდში, აქაც მინდა ხაზი გაუსვა და მადლობა გადაუხადო ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს, იმიტომ რომ ვთქვა მოგვეცა ჩვენს საშუალება ქარხნებს, რომ ზაფხულის პერიოდში ენგურის ელექტროენერგია იაფიანი გამოგვეყენებინა და ამან ძალიან დადებითად იმოქმედა. Ну, ახლა ვიცით რომ სამწუხაროდ შემოდგომასთან ეს პერიოდში შეუძლებელია, თორე ну, გამოსავალი ის არის, რომ იაფი ელექტროენერგია საიდანღაც, მაგრამ ხა სოფლიო ბაზარზე ელექტროენერგია როარ გაიაფთება, ესეც ყველას მოგახსენებ. А ბატონო გზარ, მინდა კითხოთ, აი უფრო ესეთ ჰიპოთეტურად, რომ წარმოვიდგინოთ, ეს კრიზისი თუ გახანგრძლივდა და ესეთი მდგომარეობა ისევ შენარჩუნდა, რა რისკები შეიძლება რომ წარმოიქმნას კიდე უფრო მეტად? Ეხლა რისკები გასაგებია, დაცემულია ფასი, საწარმოების ნაწილი არ ფუნქციონირებს, მაგრამ თუ კიდევ გახანგრძლივდა, აი იგივე მდგომარეობა შენარჩუნდა, რა რისკებს ხედავთ ხოლმე? Ძალიან ძიმე შედეგი იქნება დარგისთვის ეს თლიანად. Ესე იგი, უმეტესობას ოპერირება დროებით შეწყვეტილი აქვს. Კიდევ ალბათ დაემატება ამას გარკვეული ქარხნები და ну, არის იმის თეორიული შანსი, რომ საერთოდ დარგი რაღაც პერიოდი გაჩერდეს. Თუმცა ამის მეორე პრობლემას გამოიწვევს იგივე ის პროფესიონალები, ვინც ამ დარგში მოღვაწეობენ, ისინი სხვაგან წავლენ და მეორე უკვე კადრების თავიდან მოძიება და ამ ყველაფრის აწყობა ნულიდან კიდევ უფრო რთული იქნება. Და აი ბიუჯეტისთვის, რადგან საექსპორტო ჩამონათვალში, პროდუქტების ჩამონათვალში მეორე ადგილზე, აი თქვენი აზრით ეს რა დანაკლისი იქნება? Ну, ძალიან დიდი, ხო, ეს ლარის კურსეც იმოქმედებს და სამუშაო ადგილებს ძალიან ბევრ რაღაცაზე. ხა მეორე ადგილი ექსპორტში დარგს რომ უჭირავს და წარმოედგინეთ ის დარგი რომ ჩერდება, ეს ძალიან უარყოფითად იმოქმედებს მთლიანად ქვეყანაზე. Самушево ადგილების კურსა მილიონობით, ასობით მილიონლარზე ლაპარაკი. Ეს კურსზე მით უმეტეს დიდზე გავლენას მოახდენს. Самушево ადგილები ახსენეთ თქვენ. ეხლა რამდენი კომპანიაა გაჩერებული და ის ადამიანები, ვინც იქ იყვნენ დასაქმებულები, სად არიან? როგორ მოხდა მათი ან გადანაწილება სახში გაუშვეს, თუ რა პირობით არიან, ვთქვათ, შეჩერებულია პროცესები და რამდენი კომპანია მუშაობს? Ეხლა დღესდღეობით, ну, საერთოდ დაახლოებით 20-მდე კომპანია მუშაობს ამ დარგში, მუშაობდა უფრო სწორედ. Ეხლა 60% დაახლოებით გაჩერებულია. თქვა ჯორჯია მანგანეზმა, ასე იგი, კვილებით უჭირავს საწარმო და მინდა გითხრა, თუ 11 ღუმელიდან 6 ღუმელი გათიშა და 5 ღუმელი მუშაობს, თუმცა
Nu maximul să câte menot, stăm și omlebi să aflăm și arta uiden, helpasi gada uhadon, rat zaleam zime turtia, asebe sașuală companie vidan, sami companie mușa obsta, timp țire. Anu, s-a dat samoții procente ca cere bulea. Gargo uligamu sau lui, cu at urma compania mi povac, schoapere o șednu bis gamu și eba dai o. Asta e corul, harge ptenari dacă au șirebuli, gada iera reba ptenari dacă au șirebuli, da, argi isari zrom, cu at, perosilicum, manganum izgarda, sa cartuelu ați armă, spero croms, este spero și nadnobia, spero croms se pasi și dar e bit stabil, uriam să opulim bazarze, tumța, hm, moge baze la baraghi araris. Picropturesc, zeu la DNA criza, si. Și citra, sunt vegona rom, ai mari, dar sunt de buda. Ești de agățat, mi-a dat cuvântul, dar perioada este destul de bună. Rogurți, argi perioade, ca uțina urie, ce în darg și cu at, andemis perioade, s-a cum au ceni business-e za keteblat, m-am hibloli, aha mocinda, post-pandemis period, ma, da, cam o ceva mole, ma, upromete probleme, mișel. Talent de timet, lua, bat, un muxari media rom, m-am lăsat rom, șeful tău, bit, es probleme, bis nacili, mai ți când am ogoare, boli, ceni stumari, opera, șenad, nu pta asociații, schemzvaneli, nu xar kevli, șuli, ceni game.